7 ხილი, რომელიც დიაბეტით დაავადებულებმა სისხლში შაქრის სტაბილური დონის შესანარჩუნებლად უნდა მიირთვან. თუ გსურთ ეფექტურად მართოთ დიაბეტი, აუცილებლად ჩართეთ თქვენს რაციონში მეოთხე ნომერი. ავოკადო. მდიდარია ჯანსაღი ცხიმებითა და უჯრედისით, შაქარს კი ძალიან მცირე რაოდენობით შეიცავს. ავოკადო შესანიშნავი არჩევანია დიაბეტით დაავადებულთათვის. ის ხელს უწყობს შაქრის შეწოვის შენელებას და სისხლში შაქრის დონის დასტაბილურებას. მსხალი. მდიდარია უჯრედისით, განსაკუთრებით კი მის კანში. მსხალი ანელებს შაქრის შეწოვას, რის გამოც ის შესანიშნავია სისხლში შაქრის დონის სამართავად. კივი. ეს ხილი სავსეა უჯრედისით, C ვიტამინითა და ანტიოქსიდანტებით. დაბალი გლიკემიური ინდექსის წყალობით, კივი არაჩვეულებრივი არჩევანია სისხლში შაქრის დონის გასაკონტროლებლად. კენკრა. მდიდარია ანტიოქსიდანტებით, უჯრედისითა და აუცილებელი ვიტამინებით. კენკრა შაქრის დაბალი შემცველობით გამოირჩევა და შეუძლია სისხლში შაქრის დონის რეგულირება. ამასთანავე აუმჯობესებს ჯანმრთელობის საერთო მდგომარეობას. ფორთოხალი. დაბალი გლიკემიური ინდექსის წყალობით, ფორთოხალი სისხლში შაქრის სტაბილური დონის შენარჩუნებას უწყობს ხელს და ორგანიზმს C ვიტამინის კარგი დოზით ამარაგებს. ქლიავი. ქლიავი სავსეა ანტიოქსიდანტებით და ხელს უწყობს სისხლში შაქრის რეგულირებას, რაც მას დიაბეტური რაციონის ჭკვიანურ დანამატად აქცევს. გრეიპფრუტი. ამ ციტრუსს დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს და ცნობილია, რომ აუმჯობესებს ინსულინისადმი მგრძნობელობას, რაც სისხლში შაქრის დონის დაწევას უწყობს ხელს.